მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გადავიღებთ ახალ და ახალ ვიდეოს და დღეს გავხსნით ჩვენ daily win-ებს. აქ მართლა ასაღები მაქვს. უფასო რაღაცეები. ავიღებ ამებსაც. როგორც იცით, მაქვს Brawl Pass-ი ნაყიდი. ოღონდ ეს ამაზე ვიდეო არ გადამიღია, პროსტო გავხსენი. და მრჩა სამი ბრაულერი ასაღები და ვხსნით Fames. ამ daily win-ებს ავიღებთ, ქვესტებს შევასრულებთ, ვა. არა, ეს არ კაცად არის. ეს სხვა ქვესტებია. აი ამ ექვს ქვესტს არა და ხუთ ქვესტს, რანკედს ვერ ვითამაშებ ახლა, მაგრამ ხუთ ქვესტს შევასრულებთ. აქედან ავიღებთ აი ამ რაღაცეებს, რაც მოგვივა. და კაი. წავედით შევასრულოთ ჩვენი daily win-ებიც და ქვესტებიც. წავიდა. სოლო იყოს თუ ჰა, მოდი გავუძე და წავედით აბა. წავედით. ეხლა მოვიგებ და დაგიბრუნდებით უკვე daily win-ებით. აქ კიდევ მე ხმა არ მქონდა ჩართული რომ ჩამეწერა და აქ კიდევ ვაპირებდი რომ გამეხსნა ეს და ეხლა ვლაპარაკობდი რაღაცეებს რომ მეთქი ამ არხზე მეთქი პირველად ვიღებ მეთქი აი ამის გახსნას მეთქი. კაი, ნახოთ აბა რას დააგდებს ეხლა. აი ეხლა დაგვიგდო power 14. აქ რატო არ ეჭერდა ხმას ძალიან გამიკვირდა. აქ კიდევ გამოვაგდე, გამომაგდო, ვიღაც play again-ს დაჭერდა და ისევ გამოვიდა. აქ კიდევ ხსნი star drop-ებს, აქ კი მომირჩა უკვე 36100, აქ დემეიჯები. აქ ეხა ცოტა გვაკლია, აქ უნდა შემესრულებინა ეს ორი ქვესტი რანკედის გარდა. ეს ორი და კიდე ეხა კიდე daily იმ ორ daily win-საც ავიღებთ. რევარდებსაც აქ ავიღო ჯერ, ხო და წავედით ეხა და ავიღებთ. ხალხო, კიდე გამოგვაგდო ხალხო და აი არ ვიცი რა. რატო აგდებთ, რა გინდათ? კაი, წამო ეხა თქვენთან ერთად ვითამაშებ ერთხელს. რომ მოვიგეთ და მაინც გამოგვაგდო. აუ რა რა გინდათ? წავიდა 8-bit-ით რატო ვარ მეს არ ვიცი, ამ კვესტებს ვასრულებდი და გამყვა 8-bit-ი. ბოლომდე აქ ფრენკი მოკვდება ეხა, ფრენკი დაძვრა კორდელიუსი. აქ აუ ოპ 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 დამაკლო ძალიან. ფენგ მიდი, მიხარ? შეურაშავ ახლა აქედან. ეგ არის. ეგეც ერთხელი მოვიგეთ, ერთი რაუნდი. ო, ეხა ერთად არ გამოგვიჭიროს. კაი, ეხა კორდელიუსმა გადაიყვანა, აქ მოკვდება მგონი კორდელიუსი, იმიტომ რომ რადგან გადაიყვანა ბროკთან, ბროკი არა, არა, აქ არის. ა მოკვდა. გაიქცა და მოვიგეთ. Easy peasy level squeezy. ეხა მოვიგეთ. ესეც შეგვისრულდა. კაი, ნოვა დროპი. წავიდა. ვაიმე? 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 გლოვი! ხალხო! ორი ბრაულერი დაგვრჩა და ფეიმს ხსნით. ვაიმე! ვაიმე! და ოთხი, ვაიმე, რა ხდება? გლოვი! 100 ბრაულერი ეს სამ ნიშნაზე გადავედით. აი ეს ორი ბრაულერი გვრჩება. რომელსაც შეიძლება დღესვე ავიღოთ, რომელიც შეიძლება დღესვე ავიღოთ. ოპა. ვაიმე, 1544. გავტესტოთ, წამოდი ეხა ჩვენი გლოვი. ვაიმე. ვაიმე, არ მჯერა. ახალი, სულ ახალი ბრაულერი. რა შვება საერთოდ? ა, ჩვენიანს ჰილავს მე როგორც ვიცი, ხო? კი, ეხა აი პირსის გარტყან. კაი, მოიცა ეხა გარტყმა მინდა მე. აუ, კაი, მომაკვლევინეთ.. აი. აი როგორ აკლებს, დავინახე. რო მაგარია გლოვი, ე. კაი, დავაკლოთ ცოტა, ვერ გავარტყი. მოგდა. მიდი ახლა ეგ მოვკალი. ფრთხილად, სურჩთან ფრთხილად. ფრთხილად. ეგ არის გავარტყი. ადი, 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 ეგ არის, აბა რა, რა მაგარი ბრაულერია, საღოლ. ერთი სუპერი უნდა გავტესტო, ჰაიპერ ჩარჯი თუ აქვს, ეგეც მაინტერესებს. მგონია უნდა გქონდეს, ხო? კი, აქვს, რა თქმა უნდა, იქნება. ოიმე გლოვი, მეთქი ეს ხა ეგ არის მეთქი შანსი არა, ეგ არ იქნება მეთქი. და გავრეკე ბოლოს, ეხა ჰაიპერ ჩარჯიც გავუტესტოთ, აბა. რა მაგარია. რა მაგარია საღოლ. ა და რო აჭერ მგონი უფრო მეტს აჩემს და უფრო მეტს აკლებს, ხო? მაგარია, მაგარია. კაი, კაი, გამოვიდეთ ეხა თორე. მაგარია. ამაზე მაგარი რა უნდა იყოს? საღოლ. მაგარია მოკლედ. მე რამდენიჯერ ვამბობ მაგარია, მაგარია, მაგარია. კაი. აბა, შევხვდებით მომდენო ვიდეოში ნახვამდის და დაელოდეთ აი ამ ორი ბრაულერის გახსნას ვაიმე. ვერა ვარ მგონი, ვერა ვარ ვაიმე, რა ხდება? კაი, წავედი აბა და შემდეგ ვიდეოში უკვე ვნახავთ ზიგის აღებასაც და ჩაკისას. შეიძლება ერთი ის გავაკეთო, ამას აქამდე მოვიყვან, აი აქ. ვაიმე, ამ გასაღებს ხო ავიღებ? მერე აი აქ შევალთ, ავიღებთ ზიგის უკვე ავიღებთ, მერე ჩაკს ავიღებთ, ზიგის ეხა ავიღებთ და სულ ყველა მეყოლება და მერე უკვე ამასაც გადავიღებ. შეიძლება ავაგროვო და მერე გადავიღო, როგორ ხსნი ლეჯენდარ სტარდროპსაც 1000 რო დააგდო სულ, ყველაფერი ავიღეთ. და კაი, წავედი აბა და ნახვამდის შევხვდებით მომდენო ვიდეოში. კარგად.